მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და ოშო ძენ ტარო გაიშლება თქვენთვის, ჩვენი საყვარელი ტარო. ხომ ასეა? ხომ მოგენატრათ? და თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. ასეთ თემაზე, რა გიშლით ხელს, რომ იყოთ ბედნიერი? Თუნდაც რა გიშლით ხელს, რომ ამ პიროვნებასთან იყოთ ბედნიერი, მოდით განვიხილოთ აბა სხვადასხვა სფეროებში. რა გიშლით ხელს? რა გიშლით ხელს თქვენს პირად ურთიერთობაში რომ იყოთ ბედნიერი? აი ესე, დავსვათ, მოდით ესეთი შეკითხვა. ვნახოთ რა ინფორმაცია ექნება ოშო ძენ ტაროს თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც გაჟღერდება ინფორმაცია, აი ეხლა ოშო ძენ ტაროსაგან. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ გქონდეთ წვდომა ჩემს ვიდეოებზე. და ზოგჯერ პირდაპირ ჩართვაც გვექნება. თუ არ გექნებათ ტაროს არხი გამოწერილი, თქვენ ისე ვერ მოახერხებთ პირდაპირ ჩეთში შეკითხვის დასმას. ამიტომ გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრები. კარგით. პირველი თემა, პირადი ურთიერთობა. რა გიშლით ხელს, რომ იყოთ ბედნიერი კონკრეტულ პიროვნებასთან? რა გიშლით ხელს, რომ იყოთ ბედნიერი პირად ურთიერთობაში, ხო? ზოგიერთი მეუბნება, რომ არ მწყალობს ბედი პირად ურთიერთობაში, არ მწყალობს ბედი. Ну, აი, რაღაც ესეთი რაღაცა, ხო? ნერვს აწუხებს ეს თემა. ვნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. Მოდით სამ ვარიანტად დავალაგებ კარტებს. პირველი, მეორე და მესამე. რომელი ვარიანტიც რეზონირდება, აი ხომ დავიწყებ საუბარს, ხო? აი რომელი ინფორმაციაც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, რომელიც მიესადაგება თქვენს ცხოვრებას, აი ის ინფორმაცია იქნება თქვენთვის. შევხედოთ აბა. ნახოთ, რა გიშლით ხელს, პირველი ვარიანტი. აგრესია? აგრესია, აგრეთვე ბრძოლა, იცით რისთვის, რომ გინდათ ისე იყოს, როგორც გინდათ. სხვანაირად არა. არა, აი დასახული გაქვთ მიზანი, რომ აი გინდათ, რომ ეს კაცი იყოს თქვენი ან ეს ქალი. ორივე სქესისთვის იშლება. მე ეს არ ვაკონკრეტებ ახლა, ვიზებ საუბრობ, ქალი იქნება თუ კაცი. ორივე სქესს ეკუთვნის ეს. თქვენი აგრესია, თქვენი ძალიან ავადმყოფური მიზანმიმართულობა, რომ აუცილებლად ის პიროვნება უნდა იყოს თქვენი, თქვენს გვერდით. Ну, რაღაც აი ესეთი. Аба внахот, раз могитант ай ეს, ცოტა იყო შინაგანი რაღაც აი ეს აგრესია. იცით რა არის? ეს არის როგორი რაღაცა, იცით, სურვილი პლუს აგრესია. არ გამოგდით აშკარად კონკრეტულ პიროვნებასთან ურთიერთობა, ხო? არა, ძალით გინდათ, მაინც გინდათ. რაღაცნაირად მიიქციოთ მისი ყურადღება, დაიბრუნოთ, ვინც დაუშვათ დაჟორებულია, დაიბრუნოთ და ასე შემდეგ. და ბრაზობთ, რომ არა, რატო მიმატოვა, რატო წავიდა თქვენგან. აი ესე, რაღაც იცით რა, აქ არის უკვე პატივმოყვარეობა. ნახეთ, შეხედეთ. რამხელა პატივმოყვარე ადამიანი ყურება, ხედავთ? ხედავთ, საკუთარ თავს არ გავს, გაწითლებული ისეთი სისხლი აქ მოწოლილი პირდაპირ ტვინში. გაუფრთხილდით შემოკარგებო თავს, გაუფრთხილდით და გარდა ამისა, ნუ დაებინძურებთ ბიოველს ამ აგრესიით, ხო? არ უნდა ადამიანს გაუშვით რა, გაუშვით და სხვა მონახეთ. ესე არ შეიძლება. მოდით ვნახოთ აბა, რამდენად გაქვთ პერსპექტივა თქვენ, რომ ნუ გააგრძელოთ ურთიერთობა ამ პიროვნებასთან, მისდანაც გინდათ. არა, ნუ ძალით არ გამოვა არაფერი, ნახეთ. აქ ჩანს ენერგიის ჩახშობა. ძალით არ გამოვა. გსურთ ძალიან გინდათ, გრძნობები გაქვთ, ფიზიკური ტოლვა გაქვთ, სულიერათაც გიყვართ, მაგრამ არ უნდა კონკრეტულ პიროვნებას, ალბათ არ უყვარხართ. რომელიღაცა მხარეს არის სიყვარულის ნაკლებობა. თქვენ გიყვართ, მას ნაკლები აქვს სიყვარული თქვენს მიმართ. ან შეიძლება გაცვდა ეს გრძნობები. ხო ხდება რა?
Amitom daehxsenit, daehxsenit, modit vnakhot, aba moklet tkveni perspektiva momavalshi, rogor khedavs oshodzen da ro tkens momavals, imitoro jobs rom daehxsnat, imitoro tu am adamians ar daehxsnebit, ise tkven gza ar gagehxsnebat, gesmit? Ar gagehxsnebat momavali tsinkho unda iqurot ara tskhovreba gzeldeba. Vnakhot ra khteba. Kuns piratshi. Akhlo momavali. Kuns piratshi. Kompromisi chans ak. Tmobt tken. Tmobt da ushebt am adamians tsarsulshi. Nakhit tavidan dabadeba. Akhali tsikli iqeba tken tskhovrebashi shekhedat 10-iani amovida. Akhali etapi, akhali periodi, akhali tsikli, akhali, akhali, akhali. Akamde tken gezinat. Akamde tken ver khvtebodit, ra khvtebodat tken tskhovrebashi. Tken iqavit energetikuli kankarebis mskhverpli, tken iqavit demonis mskhverpli da ekhla uke sva situatsia. Ekhla uke tken shegizliat rom tkeni sitva tkvat, rom tavisuplat imokmedot nakhet. Ai nakhet zilmghvizare situatsiashi iqavit akamde. Giqvardat vigats, vins ariqo tkveni toli, tkveni tsori, tkveni shesaperi, samqarom chamogashulat, chamogashorat es adamiani, magram maints Mainz gindat rom is iqos tken tan gesmit, daanebit tavi, daexsenit. Samqaros uqvarvart chven. Tken tavazobt upro karg variants. Modit vnakhot shevkhedot aba ra aris es varianti. Momavlidan. Ara ise vamodis agresia. Vigatsa adamians informatsia modis ekhla. Rom kidev motrialda es, kidev motrialda, gidzneldebat, gijirt, ragats pativmoqvareoba ar gasvenebt. Pativmoqvareb, rogor tu gavida tkvengan, es rogor moxta, rogor gakadrat. Ese ar ari ra, pativmoqvareoba chota ar iqos daioket, daioket es pativmoqvareoba, imetoro isev tkventvis aris tsudi. Rats upro zalas da atanta, rats upro ჩააჯინდებით რომ დამებრუნდი დამებრუნდი მომაქცე ყურადღება უფრო არ მოვა უფრო დაკარგავთ ფასს მის თვალში ამიტომ დაეხსენით აბა ვნახოთ ახლა თქვენი მომავალი ნახეთ ჩანს სიმშვიდე სიწყნარე დრო ყველაფრის მკურნალია დამშვიდებით დაწყნარდებით გაწონასწორდებით არ გინდათ ეს ფიქრი ეს სევდა თქვენი აგრესია ნახეთ გადადის უკვე სევდაში იმიტომ რომ ვერაფერს ვერ აღწევთ ამ თქვენი აგრესიით მერე უკვე დასევდიანდებით კი ბატონო დასევდიანდით სევდაც თავისებურად კურნალია სულისა და ადამიანს ეძლევა საშუალება რომ დაფიქრდეს ბევრ რამეზე დასევდიანდით არა უშავს სევდა რომ არ ყოფილიყო საჭირო არც იქნებოდა ბუნებაში ხო ესეა რაღაცა პერიოდი დამშვიდით დაწყნარდით იფიქრეთ რა მოგიტანათ ამ ურთიერთობამ ისეთი სიმშვიდე მოგივათ რომ მე გაგიკვირდებათ რომ აი ვიზე ფიქრობდით იტყვით რომ როგორ დამემართა ეს რომ აი ამ პიროვნებაზე აი ასე ვიყავი ასე ვფიქრობდი ნახოთ თქვენი მომავალი მოკლედ ისე მოკლედ კონკრეტულად შევეკითხოთ საუბრო პირველ ვარიანტზე Da, ვსაუბრობთ ასეთ თემაზე, რა გიშლით ხელს რომ იყოთ ბედნიერი. Პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობთ. Გიშლით ხელს პატივმოყვარეობა. Პირველი ვარიანტი. Პირველ ვარიანტს უშლის ხელს პატივმოყვარეობა. Ნახეთ მომავლიდან რა კარგი ინფორმაცია მოდის. აქ კი ხატია ქალი, მაგრამ მე არ ვაკონკრეტებ რომელზე ვსაუბრობ, მამაკაცზე თუ ქალბატონზე. თქვენ ჩანხართ დამშვიდებულ დაწყნარებული და ბედნიერი ბედნიერი რომ ამ ყველაფრისგან განთავისუფდით თქვენ გელოდებათ ბედნიერება აი ნახავთ თუ არა მომავლიდან მოდის შენ სიმშვიდე სიწყნარე სული სიმშვიდე სული სიწყნარე და ბედნიერება სამყარო გიდგათ გვერდით და აი საკუთარ თავს რო ვეღარცნობთ აი ისე ხართ დამშვიდებული რატომ იცით რატომ იცით, გავიდა თქვენგან ენერგო ვამპირი და იმიტომ თქვენ დაგიბრუნდათ ენერგიები და უკვე გზნობთ ენერგიის მოზღვავებას, სიმშვიდეს, სიწყნარეს.
Ai sare, განთავისუფლდით თქვენ ენერგეტიკული ქანქარებისაგან. განთავისუფლდებით უფრო სწორად. Კარგით, ახლა გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. დანარჩენს პირველ ვარიანტელებო, დანარჩენს თქვენ თვითონვე ნახავთ უკვე როგორ გაგრძელდება. ვინაიდან თქვენ დაეხსნებით აი ამ თქვენს მძიმე სიტუაციას, მერე უკვე მოხდება გზა გამოჩნდება მერე გესმით, გზა გამოჩნდება რომ შემოვიდეს თქვენთან აი პოზიტივი ბედნიერება. Suli simșide. Și am decât meori variante. Meori variante și ratom verhedat pe tinere va spira turtier tobași. Acțion se seti situația. Titkos s-a cutat tavs ut esept rahat simt că ați res regim, s-a cutat tapcole, tapcole pe pschiara, da. Jacvia ima s-a situat, da, m-a vizc, da. Ehobebit, ai tkvens survileps. I blocat, titkos ragatsa survils, kho, ai ragatsa nakhet gindat upro meti tavisupleba gachvenebt am surats, ikneb upro tken uketesat tsaikitkhot. Es chan subtasulis adamiani, romelits khedavs bedinierebas. Magram chagetilia es bedinieroba, ragatsa barieria. Jejerobit am etapse verkhsnis am jarus. Magram minda gitkhrat rom თქვენ შეგიძლიათ რომ გაარღვიოთ ეს ჯაჭვი, შეგიძლიათ თავისუფლად. Უბრალოდ თითქოს არ ხართ მზად, თითქოს გეშინიათ რომ ვაი თუ ისეთ სამყაროში აღმოჩნდეთ, რომელიც თქვენთვის უცხო იქნება. ცვლილებების გეშინიათ საერთოდ? Არ გიყვართ ცვლილებები? Ხო, მაგრამ გიდათ რომ ბედნიერი იყოთ? ცვლილებების გარეშე როგორ უნდა იყოთ ბედნიერი? Unde შეიცვალოს თქვენს ცხოვრებაში რაღაცა სიტუაცია უკეთესობისკენ და ამისათვის საჭიროა რომ დათანხმდეთ ცვლილებებს. Სხვანაირად თქვენ ვერ ისწავლით ცხოვრებას, იმიტომ რომ აქ ჩანხართ სუფთასულის ადამიანი, რომელიც თავს არიდებს, განსაცელებს, სამყაროს მიერ გამოცდებს. ფრთხილობთ ძალიან, მაგრამ დამიჯერეთ რაც იქნება თქვენი სულის განვითარებისთვის საჭირო, ეს ყველაფერი მოხდება მაინც. Ეს არის მეორე ვარიანტი. Ესე იგი, მეორე ვარიანტი, აქ ჩანს აი ძალიან სუფთასულის ადამიანი, რომელიც ცდილობს რომ გაარღვიოს ეს თავისი რაღაცა ბარიერი, რომელსაც თვითონვე იქმნის, ან და შეიძლება რაღაცა სიტუაცია უქმნის. Ყოველ შემთხვევაში ამ პიროვნებას შეუძლია რომ გაარღვიოს. Ნახეთ, ნაწილობრივ დიდი ჯაჭვით არის ეს, მაგრამ არის აი აქ ძალიან ძალიან წვრილი რაღაცა ძაფი, ხო, ეს თქვენ შეგიძლიათ რომ გაარღვიოთ, შეგიძლიათ. Კარგით, შემოკარგებო, ეს იყო მეორე ვარიანტი. აბა ვნახოთ ერთი აქ პერსპექტივა შევეკითხები თქვენი ბედნიერება. თქვენი ბედნიერება რამდენად ჩანს, აბა მომავალში. Თქვენი ბედნიერება, ნახეთ აქ ესეთი სიტუაცია, სამყაროს ძალიან უყვარხართ და ეს არც გამკვირვებია ეს არგან, იმიტომ რომ სუფთასულის ადამიანი სამყაროს უყვარს. Მას უფრთხილდება, ხელის გულზე ატარებს, აი ესე. ხელის გულზე და თქვენც ესე უყვარხართ, შეგიძლიათ ენდოთ ცხოვრებისეულ დინებას, აი ამ ვარიანტს, აი ამ გზას შეგიძლიათ ენდოთ, რომელი კურსიც გაქვთ არჩეული. Მიყევით დინებას და ის აუცილებლად გაგიყვანთ სამშვიდობოს, მიგიყვანთ სამშვიდობოს ისეთ სიტუაციასთან, რომელიც თქვენს სულს გაეხარდება და თქვენს გულს გაეხარდება. ეს იყო მეორე ვარიანტი. დაგვრჩა მესამე ვარიანტი. რა უნდა ქნათ, როგორ უნდა მოიქცეთ, რომ იყოთ ბედნიერი? აქსასაული, ნახეთ. ნახეთ რა ჩანს, სამხელა ენერგია ჩანს, ხო? ეს არის პირველ წყარო. აი თავიდან ადამიანი რო იბადება, ხო? ბავშვს აქვს ძალიან ძალიან სუფთა ბიოველი. უზარმაზარი ენერგია გადმოდის მასზე. ბავშვებს აქვთ ძალიან ძალიან განვითარებული ინტუიცია. ინტუიცია, ხედვა. ბავშვები ხედავენ ბიოველს. რატომ? იმიტომ რომ მათი სული არის სუფთა. სუფთა, დაუბინძურებელი, ხო? მაგრამ მერე და მერე აი ამ ცხოვრებისეული პირობების და ცხოვრებისეული რაღაც პრობლემების შემხედვარე და აი ამ პრობლემებში ყოველდღიურ ცხოვრებაში მოკლედ ჩვენ ვშორდებით სამყაროს. იბლოკება ჩვენში ეს ინტუიციური გრძნობა,
იბლოკება ჩვენში ეს გულის ხმა, აი რასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება და რამაც უნდა გვიკარნახოს, რომ ესა თუ ის ნაბიჯი არ გადავდგათ, გესმით, აი ეს ინტუიციურობა გვეკარგება. ვინც არის სამყაროსთან ახლოს, მას განვითარებული აქვს ეს ინტუიციური ხმა, ინტუიცია, მფარველი ანგელოზი, ასე ვთქვათ. ვინც გათიშულია სამყაროსთან, მას ნაკლებად აქვს განვითარებული, ან საერთოდ არ აქვს ეს ინტუიცია, გესმით? Ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ სამყაროსთან ვიდგეთ ახლოს, ლოცვებით, მედიტაციებით. აი ესე, ჩემო კარგებო, თუ გინდათ, რომ სამყაროს ხმა გაიგოთ და სამყაროდან დახმარება მიიღოთ. Აქ ჩანს პირველ წყარო, თქვენ ჩანხართ ადამიანი, რომელზედაც უზარმაზარი ღვთის ნაკადი გადმოდის, ღვთის მადლი გადმოდის თქვენზე. Და ეს დაგეხმარებათ თქვენ, რომ იყოთ ბედნიერი, აუცილებლად დაგეხმარებათ. ვნახოთ აბა, იმიტომ რომ ჩვენ ვსაუბრობთ რა გიშლით ხელს, რომ იყოთ ბედნიერი. ვნახოთ რა გიშლით ხელს აბა. აქ გამოჩნდა ეგრევე შანსი. Ვნახოთ რა გიშლით ხელს აბა იყოთ ბედნიერი. თქვენ ხართ ბედნიერი. თქვენ ხართ ბედნიერი, უბრალოდ ამას ვერ ხედავთ. ამას დანახვა სჭირდება. Ნახეთ. აი. გადაავლეთ თვალი თქვენს წარსულს. ის წარსულშია ყველაფერი, ტკივნეული, რაც თქვენ გადაგხვთ თავს. დამშვიდით, დაწყნარდით. ამაზე არ უნდა ინერვიულოთ, ამაზე აღარ უნდა იღელოთ. პირიქით, თქვენ ხართ გამდიდრებული და დაბრძენებული. თქვენ უნდა გადახედოთ თქვენს წარსულს და გამოიტანოთ მისგან მხოლოდ თქვენი სულისთვის სასარგებლო. Холод каргзе ификрет და გადადგით ნაბიჯები თამამად. აი ესეთი ორი კარტია მოვიდა მესამე ვარიანტისთვის, უნიკალური ინფორმაცია. პირველ წყარო თავიდანვე რაც ეძლევა ადამიანს სამყაროდან, აი ეს ენერგია და თქვენ დაბრძენებული და აი ამ სამყაროს მიერი გაკვეთილებით დაჭკვიანებული, რომ ძალიან ისეთ ჭკვიანურ ნაბიჯებს გადადგავთ, რაც აი ძალიან გამოგადგებათ, ეს ნებისმიერ სიტუაციაში გამოგადგებათ, პირად ურთიერთობაში, კარიერაში, ბიზნესში, ჯანმრთელობის თვალსაზრისით, გაწონასწორება, სამყაროს უყვარს წონასწორობა. თქვენ ხართ აი ეს ადამიანი, რომელსაც შეუძლია, რომ ამ წონასწორობას და ამ ჰარმონიზირება, ვისაც შეუძლია, აი თქვენ ხართ ეს ადამიანი, ჰარმონიზირება. სიყვარულში, აი ყველაფერში, საქმიანობაში თქვენ იცით აი ეს. ზომიერება, ზომიერება. ვისაც ზომიერებისთვის მიუღწევია, მიუგნია, ქვეყნის ღმერთისთვის მიუგნიაო, მუხრან მაჭავარიანს აქვს ასეთი ლექსი. ვისაც ზომიერებისთვის მიუგნია, ქვეყნის ღმერთისთვის მიუგნია. მართლაც ზომიერება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან. ადამიანმა, რომელმაც იცის ზომიერება, რომელიც აი მაგალითად ზედმეტად შეყვარებული ხო არიან ადამიანი, ძალიან ზედმეტად ფანატიზმში გადასვლა, ეს არის უკვე მიუღებელი სამყაროსთვის, ეს გაითვალისწინეთ. კარგით, ამაზე მე ძალიან ხშირად ვსაუბრობ ხოლმე ვიდეოებში, რომ ეს თქვენთვის უცხო არ არის. აი ეს დასკრინეთ, შეინახეთ მესამე ვარიანტელებო, ასე ვთქვათ, ვისაც გენიშნათ ეს ინფორმაცია. შეინახეთ, რომ იყოთ წარმატებული და განკიცებული საკუთარ თავში და რწმენაში. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, რომ იყავით ჩემთან ერთად, ვინც ახლა იწერს ტაროს არხს, ვისაც გამოწერილი აქვს ტაროს არხი, დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა თქვენ ყველას, რომ ხართ ჩემთან ერთად, რომ მისმენთ ყოველდღიურად და რომ მიყურებთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ და აწყაბეთ. ეს არის აუცილებელი, როგორც მადლიერების გამოხატულება ტაროს მიმართ. ეს არის აუცილებელი ტაროსთვის, იმიტომ რომ უფრო ზუსტად იმუშაოს. ჩემთვის როგორც სამოტივაციოთ, რომ ყოველდღიურად აი ეს მქონდეს ხალისი თქვენთან, რამდენჯერმე გაგიშალოთ ეს ტარო სხვადასხვა თემებზე. და ტაროს არხისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ აი ლაიქების მიხედვით ამოწმებენ ვიდეოებს. ვისაც რომელ ვიდეოსაც რამდენი მოწონება აქვს. Ну, таро, რა ქვია იმას, YouTube-ის ადმინისტრაცია ასეთნაირად აფასებს ვიდეოებს. Კარგი, ჩემო კარგებო, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ ტელეფონის ნომერზე 599 577
Sami otchi sami. Vime urep hutit schrat schra. Hutit švidi švidi. Sami otchi sami. Dami reke dami mesijet. Daut katros sati da tkuen tu izgavšalo taro. Tkuen save shekit huvze. Tkueni ve čartu lobit. Mina gisurot jamteloba, petinireba kargat opnata, hutis shezemnata, hutis pavloba konodet. Momoval shekodet.